მოგესალმებით, ჯორდანიას სახელობის სამედიცინო ცენტრი წარმოგიდგენთ პოდკასტს. დღეს განსახილველად გამოტანილი გვექნება ორსულობასთან ასოცირებული პრობლემები. მოგესალმებით, ქალბატონო მაკა, ქალბატონი მაკა, მესმენას მინდა წარუდგინო, ქალბატონი მაკა ჩიქვანი, ჯორდანიას სახელობის სამედიცინო ცენტრის ამბულატორული დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ქალბატონო მაკა, გარდა ჩვენი კლინიკისა, ვიცი, რომ ძალიან დაკავებული ბრძანდებით, არ ვიცი დროს როგორ პოულობს ან ოჯახის ან სხვა აქტივობისაც, მაგრამ გარდა ამისა ვიცი, რომ გაქვთ ძალიან დაკავებული აკადემიური დატვირთვა. ამჟამად სად მოღვაწეობთ, სად ასწავლით მედიცინას? ამჟამად ვასწავლი კენმოკერის სახელობის საერთაშორისო უნივერსიტეტში და ასევე ამერიკულ პროგრამაში სახელმწიფო უნივერსიტეტის. ძირითადად ინგლისურენოვან ჯგუფებს. გრჩებათ დრო პირადი ცხოვრებისთვის? პოულობთ. ეხა მე წარგადგენთ ბატონო მამუკა, ბატონი მამუკა გახლავთ ჟორდანიას სახელობის სამედიცინო ცენტრის კლინიკური დირექტორი და ძალიან საიმედო, სანდო, დასაყრდენი კოლეგა. მადლობა. გარდა ამისა, მიწევს მეც აკადემიური დატვირთვის აღება, ამის გარშე შეუძლებელია დღეს პროფესიონალური მოღვაწეობა, განსაკუთრებით თუ გარკვეული გამოცდილებაც გაქვს და გინდა შენი გამოცდილება ახალგაზრდა სპეციალისტებს გაუზიარო, გახლავთ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი მიან გინეკოლოგიის მიმართულებით. რაზე ვისაუბროთ დღეს, ქალბატონო მაგა? რა შევთავაზოთ? დღეს ვისაუბროთ დიაბეტზე, ვინაიდან მოგეხსენებათ ნოემბერი, 14 ნოემბერი ეს დიაბეტის დღეა და შესაბამისად ჩვენც გავშალოთ თემა ორსულთა დიაბეტის ირგვლივ. დიახ, საკმაოდ დიდი პრობლემაა. მე კარგად მახსოვს 1000 წლების გეგმა, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ დაუსვა ქვეყნებს, რომ შეემცირებინათ დედათა სიკვდილობა 75%-ით, ახალშობილთა სიკვდილობა ეს მეოთხე და მეხუთე გეგმა, ძალიან ბევრი ამოცანები დასახა მაშინ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, მაგრამ მხოლოდ 2015 წლისთვის 7 ქვეყანამ შეასრულა ეს გეგმა, რომ შეემცირებინათ დედათა სიკვდილობა 75%-ით. თქვენი აზრით ამერიკამ რა ქნა? იმის ნაცვლად, რომ შემცირებულიყო დედათა სიკვდილობა, გაეზარდათ. და ამერიკის მიან გინეკოლოგთა კოლეგიამ შეაფასა სიტუაცია და განიხილა თუ რა იყო ამის მიზეზი. ერთ-ერთი მათ შორის, ხუთი მიზეზი იქნა ჩამოთვლილი, ეს არის ქრონიკული დაავადებები, ეს არის შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ორსულობა, არასასურველი ორსულობა, არათამარი წვდომა სამედიცინო სერვისებზე, ჭარბი წონა. სწორედ შაქრიანი დიაბეტი, გესტაციური შაქრიანი დიაბეტი გახლავთ ის პრობლემა, რომელიც ასეთ წამყვან ქვეყანაში, რომელიც ბევრ მილიონს ხარჯავს ორსულთა მოვლაზე, მათ ხელი მოეცარათ ამ ორსულობის წარმატებით მართვაში და ორსულობა, რომელიც გართულდა შაქრიანი დიაბეტის, შემდეგ სხვა ტიპის გართულებასაც იწვევთ. რომელ ტიპის გართულებებს მოიხსენიებდით, ქალბატონო მაგა, თქვენ, რომელიც უკავშირდება გესტაციურ შაქრიან დიაბეტს? რა ორსულობაში რა გართულების წინამორბედია? პირველი რაც შეიძლება აქ ვახსენოთ, ეს არის ორსულობის პერიოდში წნევის მატება, იგივე პრეეკლამპსია, რომელიც ხშირად არის ასოცირებული გესტაციურ დიაბეტთან. ასევე გართულებები შეიძლება იყოს მრავალწლიანობა, დიდი წონის ნაყოფი, უშუალოდ ამასთან დაკავშირებული სამიანო პრობლემები, ანუ ხრების ჩაჭედვა, გაზრდილი საკეისრო კვეთის რისკი. პირველადი საკეისრო კვეთის რისკები, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ შევამციროთ, აი ეს სამიზნე ალბათ ეს არის, რომ პირველად საკეისრო კვეთები შემცირდეს და ეს პრობლემა ნამდვილად ის გასხავს წყალს, ნამდვილად ვერ შევიმცირებს პირველად საკეისრო კვეთას. მოდი შევეხოთ ჩვენ იმ ინტერვენციებს, იმ ჩარევას, თუ როგორ მოვაძებოთ ქალი ორსულობისათვის. რა რჩევები მივცეთ, რომ რა კონდიციაში მივიდეს დაორსულებამდე, როგორ დაიწყოს ორსულობა, რა სახის რჩევები მივცეთ და რა სახის აქტივობებია მათთვის მნიშვნელოვანი. იმისთვის, რომ ესე იგი, როდესაც ქალი პირველად მოდის და ესე ვთქვათ, გეგმავს ორსულობას, აქ გარკვეული ლომის წილი ქალის ანამნეზის შეკრებაზე მოდის და შესაბამისად, როდესაც საუბარი გვაქვს, რომ ქალის მომზადებაზე, გარდა იმისა, რომ მან აუცილებლად უნდა დაიწყოს ფოლიუმის მჟავის მიღება, ორსულობის ჯერ კიდევ 4-6, ორსულობის დაგეგმვამდე 4-6 კვირით ადრე, აქვე გვაქვს მთელი რიგი ჩამონათვალი იმ კვლევების, რომელიც მას სჭირდება ჯერ კიდევ ორსულობამდე. გარდა გარდა კვლევებისა და ამ კვლევებზე შეგვიძლია არც გავჩერდეთ, თუ დაუშვათ უბრალოდ განვიხილოთ ერთადერთი რასაც ვიტყოდი, რომ იმ ჭრილში, რომ თუ ქალს აქვს ოჯახური ანამნეზი დატვირთული, ესე იგი დიაბეტით, ან მას პირად ანამნეზში ჰქონია როდესმე გლუკოზის მომატებული მაჩვენებელი, ან პირად ანამნეზში ჰქონია საკვერცხების პოლიკისტოზის სინდრომი, რომელიც სამწუხაროდ დღესდღეობით საკმაოდ ისეთ ხშირ შემთხვევებში გვხვდება ხოლმე პაციენტების, ან ანამნეზში დაუშვათ არ არის პირველი ორსულობა, მაგრამ ყავს დიდი წონის მკვდრადშობადობა, დიდი წონის პირველი ახალშობილი, ამ შემთხვევაში უპრიანი იქნება, რომ პაციენტი აუცილებლად გამოვიკვლიოთ გლუკოზის მაჩვენებლებზე, ანუ არ გამოგვრჩეს პრეგესტაციური დიაბეტი და მას აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ თუ მას ჰქონდა ერთხელ პირველი ორსულობის დროს ან ანამნეზში აქვს შაქრიანი დიაბეტი, მას აქვს მაღალი რისკი ამ დიაბეტის განვითარების მიმდინარე ორსულობის დროსაც, ანუ იმ ორსულობის, რომელსაც მას ჯერ კიდევ გეგმავს და როგორც აღმოჩნდა, ძალიან მნიშვნელოვანია პირველივე კვირეებში ქალის წონის მატება ორსულობის დროს, რაც განაპირობებს მიმდინარე ორსულობაში შემდგომ გესტაციური დიაბეტის განვითარებას. ამიტომ პაციენტს უნდა უთხრათ, რომ მან უნდა გააკეთოს კვებითი მოდიფიკაციები შესაბამისად, გამოვიკვლიოთ ის ისეთ ტესტებზე, როგორიც არიან გლუკოზის კვლევები ტარდება, ვაძლევთ ფოლიუმის მჟავას და რა თქმა უნდა, ნუ ვურჩევთ კვებით მოდიფიკაციებსაც, რომ ანუ მან უნდა შეცვალოს ცხოვრების წესი. სწორედ იმაზე, რომ ცხოვრების წესია შესაძლებელი, სწორედ ძალიან თქვა ქალბატონო მაკა, ცხოვრების წესია შესაძლებელი და წონის ნორმალური წონის მოდიფიკაციის, რომ ის ჭარბი წონით არ მივიდეს, ჭარბი წონით არ დაიწყოს. თქვენ ახლა შევეხეთ ორ ძალიან შეჭიდულ მდგომარეობას, ჭარბი წონა და დიაბეტი. ეს არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული მდგომარეობები და ერთი მეორეს და მეორე პირველს ართულებს და ეს ყველაფერი საბოლოოდ გამოიხატება იმ საიმედო გართულების მაღალ შემთხვევითობაში, როგორც არის ორსულობით გამოწვეული არტერიული წნევის მომატება პრეეკლამპსია, ეს არის ჭარბი წონა, ეს არის მშობიარობის ანომალიები, ეს არის პირველი საგესოკვეთა, ეს არის პათოლოგიები მშობიარობის დროს და მშობიარობის შემდგომ პერიოდშიც. ის რომ ნორმალური, ოპტიმალური ფიზიკური დატვირთვა, ჭარბი წონა, ეს ყველაფერი მოქმედებს საბოლოოდ ორსულობის მსვლელობაზე და საბოლოო გამოსავალზე. რა რჩევები მივცეთ ორსულებს, სანამ დაიწყებს ორსულობას, რა რუტინული კვლევები, რომელიც გლუკოზის ნორმალურ დონეს განსაზღვრავს და რომლითაც შევძლებთ გამოყოფის პაციენტები, რომელიც არიან რისკის ქვეშ. ანუ ერთადერთი რეალურად პროტოკოლში რაც გვაქვს გლიკოჰემოგლობინია. თუმცა თუ დაუშვათ იქ გვაქვს ხო გლიკემიური და გლიკემიის სტატუსი. უბრალოდ გლუკოზა უზმოზე ითვლება რომ გვიჩვენებს მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ნაკლებ სპეციფიური იყოს და ერთ დღეს კარგი იყოს, მეორე დღეს ესა და ამიტომ რახან ესეთი ხო ყველა დღეს შეიძლება განსხვავებული იყოს წინა კვების მიხედვით და შესაბამისად ამიტომ გლიკოჰემოგლობინი მიიჩნევა, რაც გვაქვს პროტოკოლით გათვალისწინებული ხო. მაგრამ სხვა კვლევები ხო არ გინდოდათ ის წითელაწი თუ რა და ისინი არა, ესენი შემდგომ შეიძლება განვიხილოთ როგორც ვაქცინაციის ჭრილში, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ორსულობის პრეკონცეპტუალურად გლიკირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა მნიშვნელოვანია. შემდგომ არის ფაქტორები, რომელიც ორსულობის განმავლობაში მოქმედებს გლიკირებულ ჰემოგლობინზე. ეს არის ორსულთა ანემია, ორსულთა ფიზიოლოგიური სისხლის განზავება, რომელიც ამ მაჩვენებელს 20%-ით ნაკლებს ხსნის არაორსულ პოპულაციას შედარებით. შესაბამისად, ამის პროგნოსტიკური ღირებულება ორსულობის განმავლობაში შედარებით ნაკლებია, ვიდრე ორსულობამდელ პერიოდში და ამიტომ ორსულობამდე ან ორსულობის პირველივე კვირეებში თუ არ ჩატარებულა იგი აღნიშნული ტესტი ორსულობის დაგეგმვამდე, სჯობს რომ პირველივე კვირეებში მოხდეს მისი ჩატარება. ეს გარდა ამისა საშუალებას მოგცემს, რომ არ გამოგვჩეს ის შემთხვევებში, როდესაც სამწუხაროდ გვიან ხდება პაციენტის დიაბეტის აღმოჩენა, ვინაიდან თუ დაუშვათ არ დავტესტეთ, შესაბამისად პასუხიც არ ვიცით. არადა აქ განსხვავებულია ორსულობის მიმდინარეობა, პრეგესტაციური დიაბეტს, როდესაც ქალს უბრალოდ ტესტი არ ჩაუტარებია, მაგრამ აღენიშნება დიაბეტი, აქვს გაცილებით მეტი, ესე ვთქვათ, ზეგავლენა, უარყოფითი ზეგავლენა ორსულობის მიმდინარეობაზე, ვინაიდან გლიკოჰემოგლობინი, როგორც უკვე ავთქვით, გლიკირებული ჰემოგლობინი და ის გლუკოზის მომატებული მაჩვენებელი ახდენს დნმ-ის მეთილაციას და შესაბამისად პრეგესტაციურ მდგომარეობაში მაღალი შაქრის მაჩვენებლის დროს იზრდება ნაყოფის განვითარების სხვადასხვა პათოლოგიები, დაუშვათ რაც არ ხვდება შემდგომ უკვე მოგვიანებით ვადაზე განვითარებული გესტაციური დიაბეტის დროს. აქედან გამომდინარე, ესე ვთქვათ, საკვანძოა რომ ვიცოდეთ პაციენტის ეს გლიკემიური მდგომარეობა ჯერ კიდევ ორსულობის დაგეგმვამდე, განსაკუთრებით იმ პაციენტებში, თუ მათ აღენიშნებათ მთელი რიგი აი ეს რისკ ფაქტორები, რომელიც უკვე ჩამოვთვალეთ. დიახ, გაგეთანხმებით, განსაკუთრებით სენსიტიურია ნერვული მილი, ის სტრუქტურა, რომელიც ყალიბდება ორსულობის პირველ კვირებში. ჰიპერგლიკემიის, ანუ მომატებული შაქრის დონეზე იზრდება დონის დროს იზრდება ოქსიდაციური სტრესი, ანუ დაზიანება იმ ქსოვილების, რომელიც არ რეგენერირდება და ეს ნერვული ქსოვილი პირველ კვირებში სწორედ ნაყოფის ნერვული მილის ეგრეთ წოდებული ხერხემლის, ზურგის ტვინის, თავის ტვინის განვითარებაშია ჩართული და ამ დროს მისი დაზიანება პრინციპში ერთნახევარჯერ უფრო მეტად ხდება, ვიდრე არა გლიკემიური პაციენტების შემთხვევაში. შესაბამისად, უფრო მეტი რისკია ასეთ პაციენტებს, რომ განუვითარდეთ ანომალიები, ნაყოფის ნერვული სისტემის ანომალიები. და აქვე ერთი მნიშვნელოვანი პატარა დეტალი, რომ სწორედ ამიტომ ამ პაციენტებს ვურჩევთ, რომ ფორიმის მჟევის უფრო გაზრდილი დოზა მიიღოთ, ვინაიდან მათთვის მხოლოდ და მხოლოდ 400 მიკროგრამი საკმარისი არ არის და თან დროულად კი ბატონო. ორსულობამდე, ეხლა ეს ცალკე საუბრის თემაა, როდის და რამდენი უნდა მიიღოს, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ჯერ კიდევ 70% ორსულების მოდის უკვე დაგვიანებული ფოლიმჟავის ფანჯარისათვის და უკვე დასრულებულია ნერვული მილის ფორმირება, რომლისთვისაც ამ ფოლიმჟავის მიცემა უკვე აღარ წარმოადგენს ისეთ აქტუალურ და უფრო ადრე განვითარებული, და ამაზე საუბარი, უფრო ადრე განვითარებული შაქრიანი დიაბეტი 20 კვირამდე მაგალითად ხშირად საჭიროებს ინტერვენციაში ინსულური თერაპიის ჩართვას. ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში სასურველია შევეხოთ ინტერვენციებს და ორსულებს რა რჩევა მივიცეთ. აი დაუდგინდათ გესტაციური დიაბეტი. ესეც განვიხილოთ აუცილებლად რა კრიტერიუმებს უნდა დაკმაყოფილებდეს მათი სისხლის მაჩვენებლები, მათი გლიკემიური სტატუსი, რომ მოხდეს მათი შეფასება როგორც კლასიფიცირება როგორც გესტაციური დიაბეტის მქონედ. თქვენი სტატისტიკით ვიცით, რომ საკმაოდ მაღალია გესტაციური დიაბეტის შემთხვევითობა ჩვენ ორსულებში, თქვენი პირადი სტატისტიკით. სამწუხაროდ დღესდღეობით არ ხდება საქართველოში სწორი კლასიფიცირება და ერთი უდიდესი მიღწევა ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროში მშობადობის რეგისტრის შექმნა, სადაც უნდა დაფიქსირდეს ეს შემთხვევები და ეს მაჩვენებელი გესტაციური დიაბეტის დიაგნოზის დასმის საქართველოში ყოველგვარ კრიტიკას სჭირდება. მისი შემთხვევითობა არის 0.81%. ანუ მსოფლიო სტატისტიკაზე რამოდენიმეჯერ ნაკლები. თქვენ პირად კვლევაში, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობის ორსულებს მოიცავს, დაახლოებით რა ციფრები გაქვთ? დაახლოებით 11-12%-ზე ვართ. მსოფლიო სტატისტიკაც მინდა გითხრათ, რომ შორს არ არის. დაახლოებით 16% არის სტატისტიკის მიხედვით გესტაციური დიაბეტის განვითარების რისკი. ეს პროცენტი განსხვავებულია განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებს შორის და შესაბამისად განვითარებულ ქვეყნებში პროცენტი უფრო დაბალია, განვითარებად ქვეყნებში უფრო მაღალი. აქ რა თქმა უნდა ეთნიკური ჯგუფებზეც მოდის ეს განსხვავება, თუმცა ჩვენ ახლა ვინაიდან ვაწარმოებთ, ანუ ჩვენი ორსულების აღრიცხვიანობას, რამდენ შემთხვევაში რა პროცენტში გვხდება ხოლმე გესტაციური დიაბეტი, ეს დაახლოებით 11-12%-ს მოიცავს დღევანდელი მონაცემებით. მახსოვს დრო, მაგალითად 2012 წელს ვიმყოფებოდი ზალცბურგის სემინარებზე და იქ იყო ძალიან ისეთი აქტუალური თემა გესტაციური დიაბეტი, რომ მოვიხედი, ანუ რეალურად იმ პერიოდში მუშაობდი, მაგრამ არც ერთი შემთხვევა არ იყო იდენტიფიცირებული გესტაციური დიაბეტის, ვინაიდან ეს არ ხდებოდა, უბრალოდ არ ხდებოდა ამის არც სწორი დიაგნოსტირება და შესაბამისად, ანუ ჩვენი პრობლემა იყო დიაგნოსტირება და როცა არ ხდებოდა დიაგნოსტირება, პროცენტი პრაქტიკულად ქონდა ნული. და ამ შემთხვევაში იპარებოდა ის გესტაციური დიაბეტის შემთხვევები და შესაბამისად მასთან ასოცირებული მთელი რიგი გართულებები. აქედან გამომდინარე, მას შემდეგ რაც შეიცვალა პროტოკოლები და დაივიწყეთ სწორი დიაგნოსტირება, აი მიუხედავად ამისა, რომ უკვე პრაქტიკულად გაწერილია, დღესდღეობით მაინც პოულობთ შემთხვევებს და საკმაოდ ხშირად სამწუხაროდ, როდესაც არ ხდება ამის სწორი დიაგნოსტირება და ან გვიანი დონე, ან უბრალოდ არასწორი შეფასება. ეხლა მაგალითად აი ერთ-ერთი შემთხვევა რო ავიღოთ, ანუ დღესდღეობით გაწერილია მოგეხსენებათ, რომ ორსულობის მესამე ვიზიტზე, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, კეთდება 50 გრამიანი გლუკოზის დატვირთვის ტესტი. კი ბატონო, აი გლუკოზის ჩელენჯ ტესტს რასაც ვეძახით ხოლმე, გლუკოზის გამოწვევის ტესტი. 50 გრამიანი გლუკოზის დატვირთვის ტესტი ტესტის შემდეგ. მაჩვენებელი უნდა იყოს, ნუ აქ სხვადასხვა ის კარპენტერის მიხედვით იქნება თუ მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის მიხედვით 135, 140, ყოველ შემთხვევაში 140-ის ზემოთ თუ არის, პაციენტს სჭირდება შემდგომი კვლევა. ეს შემდგომი კვლევის განსაზღვრა, როდესაც კეთდებოდა, იყო ყოველთვის აი რაღაცნაირად ისე, რომ ექიმი ურეკავს პაციენტს, ეუბნება, რომ ხო, ან აღარ ხდებოდა, ან ეუბნება, რომ ეხლა ცოტა მომატებულია და ეხლა მოდი შეცვალე კვლევა, დიეტაზე გადადი. და ამასობაში, როდესაც პაციენტი მოდის განმეორებითი ტესტის ჩასაბარებლად, ის ტესტი გვაძლევს სრულ კარგ შედეგს და შესაბამისად გულიც დამშვიდებული გვაქვს, ვინაიდან პაციენტმა ცოტა ხანი იდიეტა, 100 გრამიანი გლუკოზის ტესტი, რომელიც მეორე საფეხურს წარმოადგენს, მივიღეთ მაჩვენებელი ნორმაში და შესაბამისად მოხდა ისე, რომ ანუ იმ ტესტმა მოგვცა კარგი პასუხი და გესტაციური დიაბეტის დიაგნოზი იდენტიფიცირება და დიაგნოსტირება სწორად არ მოხდა. შესაბამისად, დღემდე გვაქვს ეს ლაფსუსი ამ სწორ დიაგნოსტირებაში და სწორ დიაგნოსტიკაში. ესე იგი ვიწყებთ პრეკონცეპტუალურად ან პირველივე ვიზიტზე თუ პრეკონცეპტუალურად, ანუ ორსულობამდე არ არის ჩატარებული გლიკემიის ტესტი. პირველივე ვიზიტზე ვაკეთებთ გლიკემიას, ანუ შაქრის განსაზღვრას უზმოთ. აუცილებლად ყველა ორსულს თხოვთ, რომ კი არ შედის ეს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ კვლევებში, მაგრამ აუცილებლად მოსთხოვოს ექიმს, რომ ეს ტესტი ჩაუტაროს. პირველ ვიზიტზე გლიკემია უზმოზე, შემდეგ სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული მესამე ვიზიტის ფარგლებში ჩატარებული 50 გრამიანი გლუკოზით დატვირთვის ტესტი სტანდარტული, მისი გადახრის შემთხვევაში 100 გრამიანი გლუკოზით დატვირთვის ტესტი. კი ბატონო. და შემდეგ უკვე თუ დიაგნოზი დაისვა, რა თქმა უნდა, მართვა უნდა მოხდეს მეანისა და ენდოკრინოლოგის მიერ ერთობლივად და განისაზღვროს სამიზნეები. რა თქმა უნდა, პირველი და საწყისი ყოველთვის დიაბეტის მართვაში, არა მარტო ორსულობის დიაბეტის მართვაში, არამედ ეს არის ცხოვრების სტილის მოდიფიკაცია, ეს არის სწორი დიეტა, კვება, ეს არის ფიზიკური აქტივობა, ეს არის საჭიროების შემთხვევაში მედიკამენტური თერაპია. განსხვავებით ჭარბი წონისაგან, როდესაც ჩვენ ვადარებთ ორ ასეთ თითქოს დიამეტრალურ საწინააღმდეგოს, მაგრამ ერთმანეთთან ძალიან შეჭიდულ მდგომარეობას, ჭარბწონასა და შაქრიან დიაბეტს. აქ მართვა რთულდება ისევ ადამიანური ფაქტორის გამო. ეს არის კვებითი ჩვევები, ეს არის მადა, ეს არის აქტივობა, თუ რითია დაკავებული ქალბატონი, ორსული ქალბატონი, როგორი რეჟიმი აქვს, როგორი სამსახურის რეჟიმი აქვს, როგორი დასვენების და როგორი გართობის რეჟიმი აქვს, ვარჯიშის რეჟიმი აქვს, თუ შეუძლია ეს ვარჯიში. ჩვენ არ შეიძლება მივუდგეთ ძალიან მკაცრად, აი ერთი მოწყობილი, ერთი დაწერილი პროტოკოლის მიხედვით მართოთ თითოეული მათგანი. თითოეულის თვის ეს გეგმა უნდა მორგებული იყოს მის ყოველდღიურ საქმიანობაზე და მის უბრალოდ განწყობაზე, თუ რა შეუძლია შეასრულოს, თუ რა შეუძლია გააკეთოს. მისთვის ბევრისთვის შეუძლებელია ხშირად იმ მკაცრი დიეტის მიყოლა და უბრალოდ არ სიამოვნებს იმ საკვების მიღება და შესაბამისად რაღაც უნდა მოუგონოთ, მოვარგოთ. ხო, მაგრამ აქ რაღაც გაწერილი სტანდარტები არის, რომ სასურველია რომ ამ სტანდარტებში ჩავჯდეთ, ვინაიდან თუ დაუშვათ ეს მაჩვენებლები 30%-ით აღემატება დასაშვებ ნორმებს, იმ შემთხვევაში უკვე დგება მედიკამენტოზური თერაპიის საჭიროება. თუ დაუშვათ პაციენტს ძალიან უჭერს, აქაც უნდა მან აუცილებლად გაგვიზიაროს, იმიტომ რომ ხანდახან ხდება ხოლმე პაციენტების მიერ რაც ინფორმაციის არასწორად მიწოდება და ესე ვთქვათ დამალვა, ვინაიდან კვება მათთვის ძალიან ისეთია სულ და არ არის საკმარისი ის გაწერილი დიეტა, რასაც ხშირად ენდოკრინოლოგი ან ნუტრიციონოლოგი აძლევს და შესაბამისად არ ხდება სწორი უკან, ესე ვთქვათ, მონაცემების ჩაწერა. უბრალოდ პაციენტებს უნდა ესმოდეთ, რომ ამ შემთხვევაში ჯობს რომ ვიცოდეთ, რომ მაჩვენებლები მაღალია და დავამატოთ მედიკამენტოზური თერაპია და გლიკემიური დონე შევინარჩუნოთ ნორმის ფარგლებში, ვინაიდან გლუკოზის მაღალ მაჩვენებლებს არა აქვს მარტო ის, რომ აი რაც ჩამოვთვალეთ ორსულობის პერიოდის გართულებები, მათ გააჩნიათ შორეული გართულებები, მაგალითად აი ეს აუტიზმი, არ ვიცით ხოლმე ხან ერთ დაავადებას, ხან მას უკავშირდება, ხან იმას, ხან ეხოსკოპიას, ხან ფოლიმის მჟავა და ასე შემდეგ. ხან აცრებს კიდე, იმიტომ რომ არა გვაქვს ინფორმაცია და ერთ-ერთი მინდა ვთქვათ, რომ ასე ვთქვათ, შორეულ გართულებებში და არის ეს აუტიზმის მოიაზრება, რომ ანუ შთამომავლებს ეზრდებათ აუტიზმის რისკი, ისევე როგორც ეზრდება შთამომავლებს შემდგომში უკვე დიაბეტის განვითარების რისკი. ამიტომ, როდესაც დედას ეს ინფორმაცია სწორად აქვს მიღებული, მან უნდა იცოდეს, რომ თუ დაუშვათ ვერ ახერხებს კვების იმ ნორმების მიყოლას, რაც მისთვის იყო გაწერილი ნუტრიციოლოგის მიერ, ამ შემთხვევაში სჯობს რომ დავუმატოთ მედიკამენტოზური თერაპია და მისი გლუკოზის მაჩვენებლები შევინარჩუნოთ ეუგლიკემიურ, ანუ ნორმალურ მაჩვენებლებზე, ვიდრე დაუშვათ მისმა გლუკოზამ მოახდინოს ფლუქტუაცია სისხლში და შესაბამისად იმოქმედოს შემდგომ უკვე ნაყოფზეც. ესე იგი, მოდით ასე მივყვეთ, დაისვა დიაგნოზი გესტაციური შაქრიანი დიაბეტის და ჩვენ ვთავაზობთ რაღაც ცხოვრების სტილის მოდიფიკაცია. პირველ რიგში კვებას. რა შეიძლება შევთავაზოთ, რა კვების რეჟიმია, რა ტიპის საკვები უნდა იყოს მისთვის პრიორიტეტული. ცნობილია ასეთი ოქროს სტანდარტი 4-2-1, ნახშირწყლები, ცილები და უჯრედული. 4 წილი ნახშირწყალი, მის გარეშე ვერაფერნაირად ვერ ვიქნებით. ეს არის პური, ბურღულეული და ასე შემდეგ, არ არის საუბარი მარტივ შაქრებზე. ეს არის პროტეინი, 2 წილი პროტეინი და 1 წილი უჯრედულა, რომელიც პრინციპში შემადგენელი ნაწილია და შემდგომ პროპორციებს ვადგენთ, აი დღიური კალორია რა უნდა იყოს. მაკდონალდსის უკან წერია რამდენ კალორია შეავსებს ბიგ მაგის. შესაბამისად, ყველა საკვებ პროდუქტზე წერია კალორიები და თავისუფლად შეუძლია დათვალოს ორსულმა მიღებული დღიური კალორიები და მისთვის ეს 1800-დან 2500-მდე გააჩნია. ჩვენ ისევ თუ დაუბრუნდებით გაცხიმონებას, ჩვენ რა წონის ნამატი, ორსულობაში წონის ნამატს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რით მივა ორსულობამდე და შემდეგ ორსულობის განმავლობაში რამდენს მოიმატებს. ეს მისი მასა წონის ინდექსი დღეს უკვე ყველა მიცის და ყველა ნახულობს თავის მასა წონის ინდექსს, აბა რამდენი ვარ, ხო არ მოვიმატე ძალიან და აი მასა წონის ინდექსიდან გამომდინარე თუ რამდენი კილოს მომატება შეუძლიათ. ეს ძალიან კარგად დაუხსნის მისი ექიმი ამის რეკომენდაციები არსებობს და რამდენი უნდა მოიმატოს მაგალითად ძალიან გამხდარმა, ის რომელსაც ნორმალურ წონის ზღვარშია, ის რომელიც გაცხიმოვნებაში ან პირველი, მეორე ან მესამე ხარისხის სიმსუქნე აქვთ. მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს ისევ და ისევ მაინც უკავშირდება გესტაციური შაქრის დიაბეტის განვითარების რისკებს. ერთადერთი რაც მინდა კიდე დავამატო, რომ ისე ნუ წარმოიდგენს ახლა მსმენელი, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ გესტაციური დიაბეტი მარტო მსუქანი პაციენტის. არ გამხდარებით. ძალიან ბევრი ესეთი პაციენტი, აი რო ვერასოდეს ვერ იფიქრებ ძალიან ესეთი დაბალი წონის, ის კი არა ნორმაზე ნაკლებიც, ანუ აქ სხეულის მასის ინდექსი რაც ახსენეთ, უბრალოდ რო ვთქვათ, რომ ესე იგი 18-დან 25-მდე არის ნორმა, 18-ის ქვემოთ ითვლება წონის დეფიციტში, ანუ დაბალ ნაკვებობაში, 25-დან 30-მდე ეს არის ჭარბწონაც და 30-ის ზემოთ უკვე სიმსუქნეა. და შემდგომ უკვე ხდება სიმსუქნის ხარისხების გრადაცია უკვე 40-დან ზემოთ, მაგრამ უბრალოდ აქაც ხშირად გვყავს პაციენტები, როდესაც მათი სხეულის მასის ინდექსი ძალიან დაბალია, 18-ზე ნაკლებია, 16.5, 17 და გამოვავლენთ ხოლმე გესტაციურ დიაბეტს ორსულობის ნუტრიციური კრიზისები, როგორც მალნუტრიციის, ასევე ჭარბი წონის. პრინციპში ნუტრიციის დეფიციტია, ნუტრიციის დეფექტია ჭარბი წონაც. ისე როგორც მცირე, ასევე ჭარბი წონაც ნუტრიციოლოგები დამეთანხმებიან, ჩვენი კოლეგები, სწორედ ამ კვების და მეტაბოლიზმის დარღვევის შედეგად ვითარდება ან წონის დეფიციტი, ან ჭარბი წონა. აი კვების ფაქტებს შევხედეთ, აი რა სახის საკვები შეიძლება ვურჩიოთ, მაგალითად ნახშირწყლებიდან. თქვენ რას ვურჩევთ ხოლმე? ისეთ რა არის ახლა ნახშირწყლები თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მე ყოველთვის ვეუბნები, რომ ჯობია რომ მიიღოს ის ნახშირწყალი, რომელიც იმიტომ რომ ბოსტნეულის ნახშირწყალია და ხილის და ჯობს რომ მისი დატვირთვა მოდიოდეს ბოსტნეულზე, ხილზე და რთულ ნახშირწყალზე და არა მარტივ ნახშირწყალზე. ახლა მაგალითად თეთრი პური მარტივ ნახშირწყლებში გადის, თუმცა შეიძლება იქ შავი ბრინჯი, მაკარონი, რომელიც ასევე ნახშირწყალია, რთულ ნახშირწყლებში გავიდეს. ამიტომ მან უნდა მოახდინოს შესაბამისად მოდიფიცირება და მიიღოს ის ნახშირწყალი, რომელშიც უფრო მეტი არის ან მარცვლოვანი პური მაგალითად, ანუ აი ცეხვილი პური, ხო? ნელა რომ ზდის, აი შაქრის დონეს რომ ნელა ზდის, აი ნელა რომ შეიწოვს, აი მარტი შაქრი რატომ არის რომ მისი მიღება შაქრიანი ჩაი ან ყავა ძალიან სწრაფად ზდის გლიკემიის გლუკოზის შემცველობას და ეს არის სწორედ ამზიანებელი, ეს არის სწორედ საზიანო ჩვენი პანკრეასისათვის, რომელმაც უნდა ეცადოს და როგორმე ყველა ჰორმონს, რომელიც როსულობაში მუშაობს, ყველა ამსაწყალი პანკრეასის და ამსაწყალი ინსულინის წინააღმდეგ მუშაობს, ყველა კონტრინსულარულად და მათი წინააღმდეგ უნდა დაძლიოს. ბავშვი უნდა გაიზარდოს, მას სწორედ მაღალი გლუკოზა ჭირდება, მაღალი გლიკემია ჭირდება და ეს გლუკოზა უნდა გადავიდეს ბავშვთან და ამისთვის ყველა ჰორმონი მუშაობს. პლაცენტის მიერ გამომუშავებელი ყველა ჰორმონი იწვევს შაქრის დონის მომატებას. ამ ბაგირის მეორე მხარეზე მხოლოდ ერთადერთი მებრძოლია ინსულინი და ის ცდილობს გადმოკაჩოს, საკითხიდან შეამციროს გლუკოზა და თუმცაღა გლუკოზის გარეშე შეუძლებელია ჩვენი ცხოვრება. თავის ტვინისთვის ერთადერთი ენერგეტიკული საშუალება გლუკოზაა. ასე რომ ამიტომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ის ნახშირწყლები მივაწოდოთ, აუცილებლად უნდა იყოს. ვერ იშიმშირებს ორსული, ვერ ჩვენ. მაგრამ ხილიც ნახშირწყალია ბოსტნეულის და აქედან გამომდინარე, როდესაც ვაკეთებთ აქცენტებს, ვეუბნებით, რომ ჯობს მიიღოს ის ნახშირწყლები, რომლებიც ნელ-ნელა იშლება რთულად და დიდხანს გამოიყოფს შემდგომ უკვე გლუკოზას. და ძალიან მნიშვნელოვანია ცილოვანი დატვირთვა და პრაქტიკულად თუ მოხერხდება, რომ ყველა კვებაზე ცოტა ცილა მაინც მიიღოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, მინიმუმ ორ ცილოვან პროდუქტს ვურჩევთ ხოლმე პაციენტს, რომ მიიღოს. ცილა მოგეხსენებათ, ეს არის რძის პროდუქტები, კვერცხი, ხორცი, ლობიო, მუხუდო, ბარდა და ცოტა თხილებიც, რა თქმა უნდა, და თხილეულიც იმდენი, ოღონდ ზომიერ რაოდენობაში. აქედან გამომდინარე, პაციენტს თუ განაწილებული აქვს კვება, ისინი მაქსიმალურად, ანუ ჯდებიან იმ ნორმატივებში, რაც მათთვის გვაქვს მოწოდებული და ეს ნორმატივები არის, რომ დილით უზმოზე უნდა იყოს 95-ის ქვემოთ, კვებიდან 1 საათში და კვება აქაც მნიშვნელოვანია, რომ ათვლა იწყება დროის კვების პირველი ლუკმიდან, 1 საათში უნდა იყოს 140-ის ქვემოთ და 2 საათში არ უნდა სცდებოდეს 120. აქედან გამომდინარე, თუ ამ ნორმებში ვჯდებით და სრულიად შესაძლებელია, რომ კარგი კვების პირობებში პაციენტმა ეს ნორმები შეინარჩუნოს და სწორი კვების პირობებში, ამ შემთხვევაში ხომ კარგი. თუ ვერა და სცილდება ეს მაჩვენებლები 30%-ით დაშვებულ ნორმას, ამ შემთხვევაში უპრიანია ჩაერთოს ან ინსულინოთერაპია, ან მეტფორმინით თერაპია. ეს უკვე ინდივიდუალურად წყდება პაციენტის პრეფერენსებზეც, რა თქმა უნდა, მორგებული და ნუ ესე მაჩვენებლებზეც. რა თქმა უნდა, აი მედიკამენტური თერაპია რა დავიწყოთ და რა დროიდან? ამერიკის დიაბეტის ასოციაციის მიერ რეკომენდირებულია 20 კვირამდე განვითარებული დიაბეტის შემთხვევაში აუცილებლად ინსულინოთერაპიის დაწყება. ბევრს ეშინია ინსულინის, არ მარტო ორსულებზე საუბარი, ყველა არაორსულ პოპულაციასაც, ქალებსაც, კაცებსაც ეშინიათ, ვინმე ეს სერიოზული დამზიანებელი ფაქტორია და ეშინიათ ამ ძალიან მარტივი, ეფექტური, მაგრამ ხანდახან საშიში პრეპარატის გამოყენებას. ჩვენ თუ ვერ მოახერხეთ ინსულინოთერაპიის სწორედ წარმართვა, მივიღეთ შაქრის დონის მკვეთრი დაწევა, ჰიპოგლიკემიური კრიზები ქვია მას. ეს შეიძლება აღმოჩნდეს საზიანო როგორც დედისთვის, ასე ნაყოფისთვის, მუსადყოფნი ახალშობილისთვის და სწორედ კარგი განათლება, პირველ რიგში სწორი აქცენტები და პაციენტის თვის მიწოდებული სრულყოფილი ინფორმაცია და თუ ამ ინფორმაციას შეასრულებს, თუ ეს შესრულებადი ინფორმაცია, მაშინ შეგვიძლია თავისუფლად დავიწყოთ ინსულინოთერაპია და დღეს მოწოდებულია ძალიან ბევრი ტექნოლოგიური სიახლე, რომლითაც ორგანიზმში არსებული გადამწოდები გლუკოზის დონის მონიტორინგს ახორციელებს და შემდგომში სპეციალური ტუმბოთი, პამპით ხდება ინსულინის მიკროინფუზიები მთელი დღის განმავლობაში და ამით მიიღწევა ინსულინის ნორმალური დონე, ეუგლიკემია, მაგრამ ეს ერთეულ შემთხვევებში მეც რამოდენიმე პაციენტი მყავდა მხოლოდ, ვისაც ინსულინის ტუმბო ჰქონდა და ასე ვმართეთ მათი ურსულობა ისე რომ მაგალითად მაკროსომი, ერთ-ერთი გართულება, რომელიც ანუ ნაყოფის ჭარბი წონა არ განვითარებულიყო. მაგრამ ბევრი ვერ ახერხებს ამას. ბევრისთვის ინსულინური თერაპია შეუძლებელია რომ მართოს და ხშირად უვითარდებათ შაქრის დავარდნა, ჰიპოგლიკემია. აი მათთვის რომელ პრეპარატს შეურჩევდით თქვენ ინსულინის გარდა? თუ დაუშვათ საუბარია, რომ ეს არის პრეგესტაციური დიაბეტი, რომელიც 20 კვირამდე განვითარდა, ამ შემთხვევაში აქ არა გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ საუბარი მაკროსომიაზე, აქ არის საუბარი დედის სხვა ორგანოების ჯანმრთელობაზეც საუბარი, ეს იქნება მხედველობა, ეს იქნება თირკმელი, ეს იქნება ანუ ის დაავადებები, რომელიც თანმხლებად შეიძლება ახლდეს დიაბეტს და ამიტომ თუ პაციენტს აუხსნით, რომ მისთვის ეს უპრიანია, რომ მაღალია მაჩვენებელი გლუკოზი 20 კვირამდე, ეს არის პრეგესტაციური დიაბეტი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იყოს გამოყენებული სჯობს რომ ინსულინი. თუ დაუშვათ პაციენტისთვის ეს წარმოადგენს პრობლემას, სტრესს და ნუ გვეუბნება რომ მიუხედავად ახსნისა, ამ შემთხვევაში შესაძლებელია დამატებით გამოვიყენოთ მეტფორმინის პრეპარატი, თუმცა მას ისეთი ეფექტი, როგორიც ექნებოდა ინსულინს, რა თქმა არ გააჩნია და ამიტომ პირველ რიგში ამას უკვე ენდოკრინოლოგის პრეროგატივაა და ხა ესე არ მინდა რომ მათ იმას შევიჭრათ, მაგრამ ენდოკრინოლოგის წყვიტავს რომ და ხშირ შემთხვევაშიც მინდა გითხრათ, რომ სწორად ინფორმირებული პაციენტსაც ურჩევნია, რომ მისი მდგომარეობა უკეთესად იყოს ნამართი და შესაბამისად პაციენტები თვითონაც სწავლობენ, ახლა თქვენ ახსენეთ ჰიპოგლიკემია. ჰიპოგლიკემია განსაკუთრებით ღამის საათებში ვითარდება, როდესაც ნაყოფს მიაქვს დედის ორგანიზმიდან გლუკოზა და პაციენტი თუ დაუშვათ ცოტა დიდი ოდენობით გამოიყენებს გლუკოზის ინსულინს, ანუ დიდი ოდენობით გამოიყენებს საღამო საათებში, შეიძლება ღამის საათებში მკვეთრად დავარდეს, თუმცა ამის დოზირება და მართვას ნელ-ნელა პაციენტები სწავლობენ და ძირითადად, როდესაც იცით საკმაოდ ესე იგი, ანუ ისე ჭკვიანურად და ეფექტურად თვითონვე შეუძლიათ რომ ცვალონ. მალონ დოზები. თუმცა მთავარი ჩართულობა, პაციენტის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი და მის მიერ განხორციელებული სწორედ ინსულინოთერაპია. ასე რომ ეს სახიფათო არ არის, კიდევ ერთხელ განვმარტოთ თქვენ ეს, რომ ინსულინოთერაპია სახიფათო არ არის, მავნე არ არის და უბრალოდ განათლებული პაციენტი ძალიან კარგად შეუძლია მართოს თვითონ ამ ინსულინის დოზირება და ერთ-ერთი წამყვანი ამ მომენტში არის გლიკემიის კონტროლი. და ამ ყველაფრის მოტივატორი არის პაციენტის სწორი ინფორმირებულობა, რომ მან იცოდეს რა შეიძლება რომ ველოდეთ თუ დაუშვათ მაჩვენებლები იქნება ანუ მნიშვნელოვნად გაცდენილი ნორმას. საინტერესოა, აი, როდესაც საუბრობთ კვებაზე, ძირითადი მომენტი მაინც ყოველთვის ძირითადი პრობლემა მაინც რჩება კვება და აი რა ვჭამო და რამდენჯერ შემიძლია ვიკვებო. ჩვენ ხშირად ვრჩებთ ხოლმე, რომ იკვებონ მცირე პორციებით, დღეს რეკომენდირებული მტკიცებულების დაფუძნებული რეკომენდაციებით არის 3 კვება და 2, 3, 4 ხემსი. რა თქმა უნდა, მეთხილეული რო ახსენეთ, გამახსენდა პეშვის პრინციპი. აი ეს პეშვში რაც დაეტევა, ის უნდა მიიღოს აი თხილკაკალის სახით. ის პორციები რაოდენობა უნდა დააკორიგიროს, პრინციპში დილის საუზმეს შეზღუდვა ნაკლებად, შემდგომ უფრო მეტი და საღამოსთვის ნაკლები პორცია რომ დარჩეს, იგივე ძილის პერიოდში განვითარებული მიღებული საკვების საპასუხოდ იზრდება ინსულინის გამოყოფა და ღამის ჰიპოგლიკემიური კრიზები, რომელიც პრინციპში ნამდვილად სასურველი არ არის. ეს მონაცვლეობა გლუკოზის ასე მკვეთრი მომატება და დაკლება, აი სწორედ ეს არის საზიანო და ხშირად ნაყოფის დამზიანებელი. ამიტომ სამნიშნულოვანია, რომ საღამოს კვებაში იყოს ცილოვანი პროდუქტი, რომელიც ნელ-ნელა გამოიმუშავებს გლუკოზას და არა ნახშირწყალი. ანუ რო წარმოვიდგინოთ ნახშირწყლის მიღების შემდეგ გლუკოზის მაჩვენებელი უცბად ავარდება, უცბად ჩამოვარდება, პაციენტს უფრო მალე უშივდება, რა თქმა უნდა, და შესაბამისად გლუკოზაც უფრო აქეთ-იქით, ესე ვთქვათ, ფლუქტუირებს და დადის. და აქედან გამომდინარე, ამიტომ რეკომენდაცია არის, რომ საღამოს იყოს ანუ უფრო ცილოვანი პროდუქტი, რომელიც ნელ-ნელა გააგრძელებს გამოყოფას ღამის მანძილზე და ესე ვთქვათ, აგვარიდებს თავიდან ამ გართულებას, რასაც ღამის საათებში ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა ჰქვია. კაი, კვებას როგორღაც მოახერხებთ, მაგრამ საკვების გარეშე შეუძლებელია ნაყოფის ნორმალური ზრდა, ნაყოფის განვითარება დაკავშირებულია პირდაპირ დაკავშირებული ჩვენ მიერ მიღებულ საკვების ხარისხზე, ჩვენ მიერ მიღებულ საკვების მრავალფეროვნებაზე, მასში შემავალ ვიტამინების შეთვისებაზე და ასე შემდეგ. ასე რომ კვება წამყვანი და გადამწყვეტია. არანაკლებ მნიშვნელოვანია გლიკემიის კონტროლი და ნუ თუ მესამე საკითხს განვიხილავთ, ეს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური აქტივობა, დიახ. რა შევთავაზოთ? ფიზიკური აქტივობა ეხლა ნუ ყოველასთვის ესეც ინდივიდუალურად მორგებადია, თუმცა ითვლება, რომ დღის მანძილზე 30-40 წუთი ფიზიკური აქტივობა აუცილებლობას წარმოადგენს და ეს ყველაზე ესეთი მსუბუქი არის სეირნობა. ანუ 30-40 წუთი სეირნობა ესეთი ყოველასთვის მისაღებია. თუ ქალი მანამდეც დატვირთული იყო, ესე ვთქვათ, ფიზიკური აქტივობით ორსულობამდე, შეუძლია უფრო მაღალი ინტენსივობის ვარჯიშები გააკეთოს. ეს იქნება ცურვა, იქნება ეს იოგა, იქნება ორსულთა პილატესი იქნება და ითვლება, რომ კვირის მანძილზე 3-ჯერ, 4-ჯერ, თუმცა ზედმეტი დატვირთვაც არასოდეს ამ კუთხით არ ვარგა. ვინაიდან აქაც გასათვალისწინებელია, რომ დაუშვათ თუ საუბარი გვაქვს გესტაციურ დიაბეტზე, ხშირად ის ასოცირებულია გარდა წონის, ნაყოფის წონის ჭარბ მაჩვენებელთან, ასევე ასოცირებულია წყლის რაოდენობის მატებასთან და ბევრი წყალი კიდე შემდგომ უკვე თავის მხრივ ზრდის ნაადრევი მშობიარობის, ანუ წყლის დაღვრის და ნაადრევი მშობიარობის რისკსაც და ამიტომ ყოველთვის ზომიერების დაცვა აქაც საჭირო. ანუ ყველაზე უფრო ისეთი მსუბუქი თუ ქალს დაუშვათ დიდი გამოცდილება არ აქვს ფიზიკურ აქტივობაში, რასაც ვურჩევთ ეს არის რომ 30-40 წუთიანი ფეხით სეირნობა სიარული და სულ ვეუბნები ხოლმე რომ მაღაზიაში სეირნობა, ეს სეირნობაში არ არის. ხო, ეს არ ითვლება, ეს უნდა იყოს მიზანმიმართული კარდიოაქტივობა, როდესაც ქალი ესე რითმულად 30-40 წუთის მანძილზე გადაადგილდება და ეს ერთ-ერთი რჩევა, როდესაც ხშირად გვეუბნებიან რომ არა აქვთ ამის დრო, არის რომ ცოტა შორს გააჩერე მანქანა ან შორს ჩამოდი ტრანსპორტიდან, თუ დაუშვათ ტრანსპორტით მგზავრობს, რომ დარჩენილი გზა ფეხით გაიაროს ჯერ იქით და შემდგომ უკვე უკან რომ დაახლოებით ის 30-40 წუთი დღის მანძილზე გამოვიდეს მინიმალური ფიზიკური აქტივობა. თუმცა, რა თქმა უნდა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ნებისმიერი ისეთი ვარჯიში, რომელიც არ არის ისეთი ტრავმის მომტანი ქალისთვის, შესაძლებელია, რომ და იძლევა სხვა სამიანო სიტუაცია ამის საშუალებას, მას შეუძლია დაკავდეს ნებისმიერი სხვა ფიზიკური აქტივობით, როგორც უკვე ვთქვით, ეს შეიძლება იყოს იოგა, ცურვა, ორსულთა პილატესი, მსუბუქი ვარჯიშები და ასე შემდეგ. ძალიან მარტივი, წინმკლავი, გამკლავი, ზემკლავი, ზედა კიდურების კუნთების, განივზოლიანი კუნთების მუშაობა 30-40 წუთი კვირაში სამჯერ უკვე საკმარისია იმისათვის, რომ შემცირდეს გლიკემიური ინდექსი და ზოგადად არ არის საჭირო ძალიან რთულ რაღაც, აი მე ჩემგან შორს არის აუზი და ვერ ვლი იმ აუზში. სახლშიც პირობებში და შეუძლია ეს ფიზიკური აქტივობა განახორციელოს ძალიან მარტივად, ასე რომ რაღაც ფიზიკური აქტივობა უნდა შეურჩიოთ. ცნობილია, რომ განივზოლიანი კუნთების აერობული მუშაობის დროს გლუკოზის 80%-ამდე მეტაბოლიზირდება, ასე რომ შეუძლია თავისივე სხეულით ძალიან შორს რო წავიდეთ და რთულ კონსტრუქციებზე, ტრენაჟორებზე არ იშვინოს, ძალიან მარტივად შეიძლება შეასრულოს ბევრი ფიზიკური დატვირთვა და ამით მოახდინოს იმ გლუკოზის მოხმარება, რომელიც სხვა რამეს გააფუჭებდა ამ დროს. ასე რომ ფიზიკური აქტივობა ერთ-ერთი წამყვანია. სავალდებულოც არის. გარდა ამისა, სულ რასაც ურჩევთ ხოლმე არის, რომ ეს გარდა მშობიარობა გაქვს წინ და არ უნდა იყო მოდუნებული, იმიტომ რომ მშობიარობა თვითონ გულისხმობს ესე ვთქვათ მუშაობის პროცესს და ამ მუშაობას ფიზიკური აქტივობაა და უნდა ესე ფიზიკურად მომზადებული შეხვდეს ქალიც. ჩვენ თუ შევადარებთ მშობიარობას მარათონს, პრინციპში მარათონის დროს 42 კილომეტრია გასარბეინვა, მაგრამ არანაკლები ხანგრძლივობისაა ხოლმე ხანდახან მშობიარობა, როდესაც ქალს 8-12 საათი ინტენსიური საშუალო შეგუშვების ფონზე უწევს ამ ყველაფრის გადალახვა და გადაღლა, გამოფიტვა, შიმშილი ნამდვილად კარგად არ მოქმედებს საბოლოოდ ამ მშობიარობის გამოსავალზე. აი რა ხა მშობიარობა შევეხეთ, აი როდის ჯობს რომ დაიგეგმოს დაუშვათ მშობიარობა გესტაციური დიაბეტის დროს? სწორი აქცენტი იყო ქალბატონო მაგა. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ დიაბეტის ტიპი და როგორ კონტროლირდება. დღევანდელი კლასიფიკაციით A1 და A2 ტიპის შაქრიანი დიაბეტი, ანუ დიაბეტი, რომელიც კარგად კონტროლირდება დიეტით და დიაბეტი, რომელიც ვერ კონტროლირდება დიაბეტით ან საჭიროებს მედიკამენტურ თერაპიას. ორი სხვადასხვა მიდგომაა. და სამიზნე არის ის გესტაციური ვადა, ის ორსულობის ვადა, როდესაც ახალშობილი უკვე უსაფრთხოდ შეიძლება იქნეს დაბადებული. საუბარი არის 39 კვირაზე და მნიშვნელობა აქვს ნაყოფის წონას. საუბარი არის 4 კილო ნახევარ, 4 კილოზე მეტ ბავშვებზე, როდესაც გეგმავთ მშობიარობას ბუნებრივი სამშობიარო გზებით, ინდუქციით ან საკისრო კვეთით. საუბარი არის კონტროლებულ დიაბეტზე, რომელიც დროსაც მშობიარობა იგეგმება 39 კვირის ზემოთ, გამომდინარე ნაყოფის წონიდან თუ 4 კილოზე ნაკლებია ბუნებრივად, 4 კილოზე მეტია საკისრო კვეთის ოპერაციით, რადგან ამ დროს იმატებს მაინც გვხდება მაკროსომია, ნაყოფის ჭარბი წონა, ნაყოფის ჭარბი ზრდა და შესაბამისად სამიანო გართულებების, კერძოდ მხრების დისოცია, მხრების ჩაჯვედა, რაც კისრის წნულის დაზიანებას და აი ქუჩაში რო პატარა მოკლე ხელით ადამიანი შეხვედრია ხოლმე, ეს სწორედ სამიანო გართულების, მხრების დისოციის შედეგია. განსაკუთრებული აქცენტი და ყურადღება საჭიროა A2, ანუ გაუკონტროლებელი გესტაციური შაქრიანი დიაბეტის, ან ის მდგომარეობა, როდესაც საჭიროებს მედიკამენტურ ან ინსულინოთერაპიას. აქ შეიძლება მშობიარობის დაგეგმვა 36 კვირიდან იქნეს აუცილებელი. ისე ნაყოფის მაკროსომიის, ნაყოფის სიდიდის და დედის მხრივი გართულებების, გვიანი გართულების საუბარი იმაზე, რომ პრეეკლამპსია ორსულობთა ჰიპერტენზია შეიძლება 39 კვირიდანაც გავითარდეს. უბრალოდ ჩვენ აქ უნდა ავირჩიოთ დრო, როდესაც მუცელში ნაყოფის გაჩერება დედისთვის და ნაყოფისთვის რამდენად სახიფათო იქნება. კი გვინდა რომ დროულად იმშობიაროს და თავისით იმშობიაროს, მაგრამ რისკები ამ მოცდით ტაქტიკის დროს გაცილებით მეტია. ამიტომ ვარჩევთ ხანდახან 36 კვირიდან ამაზე მშობიარობას, ამაზე რა თქმა უნდა ორსული უნდა იყოს ინფორმირებული და რაც დაკავშირებულია ერთ-ერთი მომენტი ორსულობის მართვის, ეს არის ხშირი ანტენატალური ვიზიტები. რა არის ერთ-ერთი არასასურველი მდგომარეობა, რომ ორსულს წევს ხშირი ვიზიტი, ის რაც გაწერილია სახელმწიფო პროგრამის მიხედვით, ამის გარდა გაცილებით მეტი, ორჯერ, სამჯერ მეტი მეთვალყურეობა ჭირდება და ანტენატალური ვიზიტი ექიმთან, რომ იყოს კონტროლირებული გლიკემია, შაქრიანი დიაბეტი და ხშირად იყოს ეს ინფორმაცია გაცვლილი. საუბარი არის სატელეფონო ინფორმაციაზე. მე ვისურვებდი, რომ ასეთი პაციენტები ძალიან ხშირად და ასეც იქცევიან. უმეტესობა ინფორმირებულია და ძალიან კარგად ეპყრობა თავიანთ თავს, მიდის ექიმთან და ამსეთი მართვით მშობიარობის დაგეგმას დროს თქვენი ექიმი, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და ორსულებო, ნამდვილად შეგიჩევთ იმ დროს, როდესაც უნდა მოახდინოთ მოხდეს ორსულობის დასრულება სათანადოდ გესტაციური დიაბეტის შემთხვევაში. ჩვენ შევეხეთ ორსულობამდე მართვას, ორსულობის დროს დიაგნოსტირებას, ჩარევებს, მართვის პრინციპებს, კვებას, ვარჯიშის რეჟიმს, მშობიარობის ტაქტიკას. აქვს რაიმე განსხვავება მეორე ტიპის დიაბეტსა და გესტაციურ შაქრიან დიაბეტს შორის? მაგალითად, ეს დიაბეტი რითი განსხვავდება სხვა დიაბეტისგან? გესტაციურ შაქრიანი დიაბეტი რითი განსხვავდება პირველი ან მეორე ტიპის დიაბეტისაგან? ესე იგი, გესტაციური დიაბეტი არის, რომ ხშირად არის, რომ პაციენტებს ვამშვიდებთ, ესე ვთქვათ, რომ ეს შეიძლება ორსულობასთან და მეტწილად ორსულობასთან ერთად გესტაციური დიაბეტი გადის. ანუ რეალურად პაციენტი ორსულობა რო სრულდება, მისი გლუკოზის მაჩვენებლებიც დგება ნორმის ფარგლებში, ვინაიდან როგორც თქვენ ახსენეთ, ეს კონტრინსულარული ჰორმონები, რომლებიც უხვად გამოიყოფა ორსულობის პერიოდში, შესაბამისად, ამათი ნორმალიზება ხდება და გლუკოზაც მეტნაკლებად უგროვდება ნორმას. მეტნაკლებად რატო ვახსენეთ? იმიტომ რომ ერთ მნიშვნელოვანია, რომ ქალს, რომელსაც გესტაციური დიაბეტი ჰქონდა დადგენილი ორსულობის პერიოდში, მოხდეს მისი შემდგომი კონტროლი მშობიარობის შემდეგ პერიოდშიც, რომ არ გამოგრჩეს აი ეს ტიპი მეორე დიაბეტი, რომელიც რჩება ესე ვთქვათ მშობიარობის შემდეგ მომატებული გლუკოზის მაჩვენებლები და პაციენტი კვლავ საჭიროებს რაღაც გარკვეულ კონტროლს და მედიკამენტებს. და აქაც ესეთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ სამწუხაროდ პაციენტებს, რომელსაც გესტაციური დიაბეტი განუვითარდათ, მათ უფრო ხშირად აქვთ რისკი იმისი, რომ შემდგომ უკვე დროსთან მანძილზე შეიძლება იმ წუთას იყოს მაჩვენებლები რეგულირებული და ნორმის ფარგლებში, მაგრამ მათ გაცილებით მაღალი აქვთ რისკი შემდგომში უკვე ტიპი მეორე დიაბეტის განვითარების წლებთან ერთად და ამიტომ პაციენტს თუ აქვს ეს ინფორმაცია, ის არავის არ უნდა დიაბეტი განუვითარდეს, შესაბამისად უფრო მოტივირებულია, რომ სწორად იკვებოს, ანუ გააგრძელოს ის სწორად შერჩეული ცხოვრების წესი ორსულობის პერიოდში, ის მოდიფიკაციები უკვე მშობიარობის შემდგომაც, ანუ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ სწორი კვება გააგრძელოს ფიზიკური აქტივობა და პერიოდულად იკონტროლოს გლუკოზის მაჩვენებლების სისხლში. მაჩვენებლები ზოგიერთი ავტორის მონაცემებით 20%-ზე მეც უვითარდება შემდგომ ცხოვრებაში მეორე ტიპის დიაბეტი. ამიტომ როცა საუბრობთ ხოლმე ორსულებთან, მე ხშირად ვუხსნი მათ, რომ კვების დარღვევები ძალიან ცუდია, შეიძლება განვითარდეს გესტაციური შაქრიანი დიაბეტი და შემდგომში მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტის განვითარების პერსპექტივით. მათ, ვისაც ოჯახში ყავთ, ოჯახის ახლო ნათესავი, ბებია, ბაბუა ან მშობელი რომელიმე მეორე ტიპის დიაბეტით, ძალიან მარტივია მათთვის და კარგად გასაგები, რომ ეს ნამდვილად ცუდი დაავადება, ცუდი მდგომარეობა და თუ ორსულობაში კარგად არ მოიქცა პირობითად, შეიძლება ორსულობის შემდგომ ეს დიაბეტი მასაც იწვიოს და ძალიან ადრე, ვიდრე მის პირველ რიგის ნათესავებს განვითარდა. ასე რომ ზოგადად ეს პოსტულატი, რომ ორსულობაში სადაც სუსტი წერტილია, იქ გამოვლინდება პათოლოგია, სუსტი გულსიახლეთა სისტემა, პრეეკლამპსიის განვითარების მომატებული რისკი, მეტაბოლური დარღვევების რისკებია, მეორე ტიპის გესტაციური შაქრიანი დიაბეტი და შემდგომში მეორე ტიპის დიაბეტის განვითარების პერსპექტივით, ასე რომ ორსულობა გარკვეულწილად გამოცდა ჩვენი ორგანიზმის და შესაბამისად სწორი ცხოვრების სტილის სწორი მოდიფიკაცია, სწორი კვება, ვარჯიში, ექიმის რეკომენდაციების მკაცრი დაცვა, თვითმკურნალობის თავის არედება და ჩათვლა იმისა, რომ მე ყველაფერს შეძლებ და მე ყველაფერი დასაშვებია, ეს არ უნდა მოხდეს და შესაბამისად უფრო მარტივია შემდგომ კარგი გამოსავლის და უკეთესი ორსულობის დასრულების და შემდგომი პერიოდის, იმიტომ რომ ორსულობის დასრულებით ცხოვრება არ სრულდება. გრძელდება მეორე შვილი უნდა გააჩინოს შემდგომში მარტო შვილოსნობა ხო არ არის ცხოვრება წინ მიდის და მთელი ცხოვრების მანძილზე ინსულინის კონტროლით და იმით არავის არ უნდა ცხოვრება. რა თქმა უნდა და შესაბამისად ამიტომ ეს ძალიან დიდი მოტივატორია ქალებისთვისაც. რამოდენიმე სიტყვით და ცოტა ხანი დავთმოთ არანაკლებ აქტუალურ თემას. მე შემოგთავაზებ დღეს რამოდენიმე სიტყვით გვესაუბრა ვაქცინაციის შესახებ. ზამთრის სეზონია და აქტუალურია ძალიან სეზონური გრიპის ვაქცინაცია, სხვა ტიპის ვაქცინაციები და რა შევთავაზოთ ჩვენ ორსულებს, რა რჩევები მივცეთ, როდესაც იწყებენ ორსულობას, რა იმუნიზაციის რა მეთოდები შევთავაზოთ და რამდენად შეიძლება მათი შეთავაზება ორსულობაში. რას ვთავაზობთ, რა ვაქცინაციას ვთავაზობთ ორსულობაში ჩვენს პაციენტებს? ესე იგი, თვითონ ორსულობის პერიოდში პაციენტებს ვთავაზობთ ძირითადად იმ ვაქცინებით ვაქცინაციას, რომლებიც არიან არაცოცხალი ვირუსებით შედგენილი ვაქცინები და ნუ ეს სეზონურ გრიპს რა ხაზ შეეხეთ, სეზონური გრიპი ახლა მით უმეტეს ძალიან ისეთი აქტუალურია და ერთ-ერთი პირველი, რომელიც სეზონურად რასაც ვთავაზობთ, ეს არის გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. მოგეხსენებათ, ასევე ბოლო პერიოდში პროტოკოლში შეიცვალა და დაემატა ყივანახულა საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რომელიც დიფტერიასთან და ტეტანოსთან ერთად კეთდება. ეს არის უჯრედს გარეშე ყივანახულას ვაქცინაცია, რომელიც ორსულობის 27 კვირიდან 36 კვირამდე მიიჩნევა რომ უფრო უბრიანია მისი გამოყენება, ვინაიდან ანტისხეულები, რომელიც ნელ-ნელა მოიმატებს ქალის ორგანიზმში, პიკს მიაღწევს ნაყოფის ორგანიზმში დაახლოებით 4 კვირის შემდეგ და შესაბამისად დაბადების მომენტისთვის მას ექნება საკმარისი იმუნიტეტი ყივანახულა საწინააღმდეგოდ, რომ მას აღარ დაემართოს მშობიარობის შემდგომ, უკვე ანუ დაბადებულ ახალშობილს არ დაემართოს ყივანახულა. ამიტომ ეს არის ის ორი ვაქცინაცია, რომელსაც ჯერჯერობით პაციენტს ამ სეზონზე ვთავაზობთ. ერთი, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის სეზონური გრიპის ვაქცინაცია, სეზონურად მხოლოდ და მხოლოდ, და მეორე ყივანახულა, რომელიც პრაქტიკულად მსოფლიოში ძალიან დიდი ხანია, რაც პრაქტიკაში გამოიყენება და ჩვენთან ბოლო ერთი წელიც არ არის, რაც პროტოკოლი შეიცვალა და პროტოკოლს დაემატა როგორც საჭირო რეკომენდირებული ვაქცინაცია. განსხვავებით გრიპის ვაქცინაციისგან, ყივანახულა საწინააღმდეგო ვაქცინაცია სამწუხაროდ ჯერჯერობით ფასიანია. იმედს ვიტოვებთ, რომ ესეც შეიცვლება და უფრო სახელმწიფოს დაფინანსების ფარგლებში ჩაჯდება. მარტო სახელმწიფო დაფინანსება არა, დღეს მყარი რეკომენდაცია და ბევრი მიან გინეკოლოგის რეკომენდაციაც არ არის, რომ მოდი გავიკეთოთ ყივანახველას ვაქცინა. ეს ვაქცინაცია პრინციპში ჩათვლილია, რომ უნდა იყოს 0 დღეზე, 4 კვირაზე და 12 კვირაზე, 8-12 კვირაზე. ანუ პრინციპში ეს ვაქცინაციას ვიწყებთ, ახალშობილის ვაქცინაციას ვიწყებთ მუცელშივე, რომ ის ანტისხეულები გამომუშავდეს, უკვე დაბადებულს ჰქონდეს ეს ანტისხეულები და შემდგომში რევაქცინაცია მეორე და მესამე ფაქტიურად ამ ახალშობილისთვის, იმიტომ რომ მუცელში მან უკვე მიიღო დედისგან ანტისხეულები და უკვე დაცული იბადება. იმიტომ რომ 6 თვისთვის ის რასაც გავაკეთებთ ვაქცინას ორ თვეზე. დავაპაუზოთ, ორ თვეზე, ხო, 6 თვე რატო? ორ თვეზე, მაგრამ 6 თვეზე აღწევს ეფექტს. 6 თვისთვის აღწევს სათანადო ანტისხეულების გამომუშავებას. არა, 2-ზე კეთდება, 4-ზეც კეთდება და 6-ზეც კეთდება. ხო, მაგრამ აი რო კეთდება, მაგრამ ეფექტი გაქვს მე-6 თვეზე. ანუ ჩვენ რაც უფრო ადრე დავიწყებთ ვაქცინაციას, ეფექტი მით უფრო მალე გვაქვს. და ეს ახალშობილის პერიოდში, ბავშვობის პერიოდში უფრო დაცულია. რაც მთავარია, ეს ვაქცინაცია და ამ ტიპის ჩარევები რეკომენდირებულია, მიღებულია ნაციონალური პროტოკოლით, წერია ეს რეკომენდაცია, მაგრამ სამწუხაროდ ორსულთა მეოთხედზე ნაკლები იცრება ყოველწლიურად გრიპის ვაქცინით. ეს პრობლემა ალბათ პირველ რიგში შეთავაზების, რა თქმა უნდა, ვაქცინაციის საწინააღმდეგო მოძრაობა და მათი აზრები, რომ მე არ მინდა არ მჭირდება ვაქცინაცია, ეს ერთია, მაგრამ მეორეა ჩვენს მიერ, ჩვენი კოლეგების მიერ არასწორად წარდგენილი, არასწორად შეთავაზებული ვაქცინაცია, რომელიც პრინციპში არ სრულდება და ის რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია უფასოდ და ჩვენი სახელმწიფო უფასოდ ავრცელებს ამ ვაქცინებს 16 ოქტომბრიდან შემოტანილია 200-ზე მეტ კლინიკაში ეს ვაქცინა და უფასოდ ვრცელდება ორსულებისთვის გაზაფხულის შუა გაზაფხულამდე, პრინციპში მარტამდე უნდა აიცრას ორსულმა ნებისმიერ ტრიმესტრში. თუმცა ჩემ პირადი აზრია, რომ მეორე, მესამე, 11 კვირიდან ავცრათ ორსულები. თქვენ რა რეკომენდაციას აძლევთ? მე მივყვები მკვაცრად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს, რომ არ არსებობს და ორსულობის პერიოდში სამივე ტრიმესტრი მისაღები ორსულობის რეკომენდაციაში წერია სამივე ტრიმესტრი და ნუ თუ რაღაც ეჭვები აქვს ორსულს, რა იცი რა სახიფათო ხო არ იქნება ახლა ჩემი ემბრიონისათვის. ნუ კაი, გაიკეთე ცოტა მოგვიანებით და უბრალოდ უფრო სახიფათო იქნება პაციენტს რომ დაემატოს, სანამ აიცრება, მაგალითად H1N1 ის უფრო სარისკო შეიძლება იყოს, ვიდრე თავუშვათ თვითონ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია და პაციენტი ხშირად მისმობს კითხვას, რომ აი თქვენ რას მირჩევთ მაგა იქმა, სულ ვეუბნები რომ მე რა უნდა გირჩევთ, ეს არის უკვე გაწერილი, დაწერილი რეკომენდაცია და შესაბამისად უბრალოდ მე ამას ვაჟღერებ. მე პირადად პირველივე დღეს ავიცერი, ჯერ არ იყო შემოტანილი უფასო ვაქცინები, რომ მე განწყობა მაქვს, რომ ეს ძალიან ისეთია, მნიშვნელოვანია ვაქცინაცია და მე როგორც იანასის სპეციალისტი უნდა ვიყო პირადად დაცული, რომ სხვას არ გადავცე კიდე ეს ინფექცია და აქედან გამომდინარე იგივეს ვურჩევ პაციენტებსაც. აი ყივანახველს ვაქცინა. ნუ თუ მივახციეთ იმას, რომ რა შეიძლება მაქსიმალურად მოვიცოთ მოსახლეობა ჩვენი ორსულები ყივანახველის საცრით, რა რეკომენდაცია მაგალითად გავიკეთე პირველ ორსულობაზე, მეორეზე მჭირდება, მესამეზეც? 12 თვე არის გასული პირველსა და მეორე ორსულობას შორის 12 თვეზე მეტია გასული, ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია, რომ ყველა ორსულობის დროს გაკეთეს ვაქცინაცია. ვერც ვამტყუნებ ჯერჯერობით ამ სამედიცინო წარმომებასაც, ექიმებსაც, იმიტომ რომ რეალურად რეკომენდაცია ახალია, ჯერ ესე პრაქტიკაში არ არის, ვაქცინა როგორც უკვე ვთქვით ჯერჯერობით ფასიანია და შესაბამისად რაღაცა დრო როგორც ყველაფერი სხვა სიახლის დანერგვას, ამასაც გარკვეული დრო დასჭირდება, სანამ მივალთ რაღაც ცოტა უფრო მაღალ პროცენტებამდე მოსახლეობის და ორსულების მოცვის. რა თქმა უნდა, ეს გამოცდილება, რომელიც ბრიტანეთის, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი წარმოგვიდგენს, რომ მაქსიმალურად 90%-ზე მეტია ელიმინაციის მაჩვენებელი, ყივანახველის ელიმინაციის მაჩვენებელი ამ ვაქცინაციის ფონზე, რა თქმა უნდა, კარგია იმედის მომცემია, მაგრამ მათაც 2008 წლის შემდეგ დაიწყეს ამ ინტერვენციის, ამ ჩარევების წარმოება და შესაბამისად ჯერ ალბათ ველოდებით საბოლოოდ სიფრთხილით შედეგებს თუ რას დადებს მოგვიანებით შედეგებს. რა თქმა უნდა, ყოველთვის არის ხოლმე შემდგომი ანალიზი, ბავშვებში გამოხატულება, თუ რა როგორ აისახებ მათ განვითარებაზე, ნეიროფსიქოლოგიურ განვითარებაზე და ბევრ მომენტზე, რომელსაც პრინციპში ფიქრობს დედა, სანამ ორსულობის განმავლობაში ნებისმიერ ტაბლეტს, ნებისმიერ ვაქცინას, ნებისმიერ მედიკამენტს და თუნდაც თმას შეიღებავს. მოკლედ, რაც სავალდებულო ვაქცინაციებია, ქალბატონმა ბრძანა, პრინციპში არის რაღაც გარკვეული სპეციფიკური მდგომარეობები, მაგალითად კოვიდის საცრა, რომელიც Pfizer-ის ვაქცინით დღეს რეკომენდირებულია ორსულებში. არის სხვა აცრებიც, რომელიც სპეციფიური. ბ ჰეპატიტი თუ დაუშვათ ისეთია, რომ ინფიცირების მაღალი რისკია, რომელიც ასევე რესპირატორული სინციტიალური ვირუსით ვაქცინაცია, რომელიც ორსულობის პერიოდში ასევე დასაშვებია საჭიროების მიხედვით, თუმცა დაუშვებელია, აქ მინდა გავაშღერო, რომ წითელაწითურა და ყბაყურას ვაქცინაცია, დაუშვებელია ჩუტყვეულას ვაქცინაცია ორსულობის პერიოდში და ასევე არ არის რეკომენდირებული პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ორსულობის დროს. ამიტომ რეალურად რომ მიუყვეთ იმ ესე იგი ვურჩევთ ორსულებს, რომ მიუყვეთ იმ პროტოკოლებს, რომელიც არის გაწერილი და რომელსაც ექიმი მათ შესთავაზებს პერიოდულობით. ანუ ორსულობის წინ შეფასდეს იმუნური სტატუსი, არის სეროპოზიტიური წითურაზე, მშვენიერია. სერონეგატიურია, მაშინ შევთავაზოთ აცრა, რომლის შემდგომაც გარკვეული პერიოდი დაჭერება მოცვის პერიოდი, სანამ გამომუშავდა იმუნიტეტი და მიცემთ ორსულობის ნებართვას. ხო, ანუ ეს არის საუბარი არის 4 კვირაზე დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიხედვით და თვითონ პრაქტიკულად 2 თვე უწერია ვაქცინაციას რეკომენდაციაში, რომ არ არის რეკომენდირებული ორსულობის დაგეგმა ვაქცინაციიდან 2 თვის მანძილზე, რაც შეეხება ეს წითურას ვაქცინაციას. ხოლო რაც შეეხება პაპილომავირუსის ვაქცინაციას, აღნიშნული მოცდა ამ ვაქცინაზე არ ვრცელდება და შესაბამისად აცრის შემდეგ მალევე შეიძლება რომ დადგეს სასურველი ორსულობა. ესე იგი წითელა, წითურა, ჭუტყვაველაზე ვიცრებით ორსულობამდე და ველოდებით 2 თვეს და მნიშვნელოვანია ასევე რომ გამოკითხული იყოს პაციენტი ადეკვატურად აცრამდე, რომ ის არ იყოს უკვე ორსული და ანუ შემთხვევით არ მოხდეს უკვე ორსული პაციენტის აცრა და რაც შეეხება სეზონური გრიპი იცრება სეზონურად, ეს შეიძლება იყოს ორსულობამდეც და ორსულობის პერიოდშიც და ყივანახველა, რომელიც გარკვეულად ჩვენი ქვეყნისთვის სიახლეს წარმოადგენს, მისი ვაქცინაციის რეკომენდაცია გვაქვს ორსულობის 27-დან 36 კვირამდე. ასე ნუ შეიძლება ჩვენ ორსულებს, ეს ვაქცინაციაც მიღებულია, ის ორი, რომელსაც ჩვენ ეროვნულ პროტოკოლშიც ვთავაზობთ ორსულებს, ნამდვილად უსაფრთხოა და შეგვიძლია თავისუფლად გამოიყენოთ მათი და მათი ახალშობილის ჯანმრთელობისათვის. დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისათვის, საინტერესო საღამოსათვის. დაღლის საღამოს შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ბევრი იშრომეთ და დიდი მადლობა სტუდიაში საერთობრივი ასეთი საუბრისათვის და ჩვენს პაციენტებს შევთავაზოთ ჩვენი სერვისი, შევთავაზოთ ჩვენთან სტუმრობა და ნამდვილად დარწმუნებული ვარ თქვენი კოლეგებიც ყველანი მიმართული არ იქნებიან იმისკენ, რომ ორსულს შევთავაზოთ მაღალი ხარისხის პერინატალური მოვლის სერვისი, მაქსიმალური ყურადღება, ის რაც ნამდვილად უკვე დარწმუნებით შეიძლება ვთქვათ, რომ არც ერთ ჩვენს პაციენტს ჩვენს კლინიკაში არ აკლია და მოვბრძანდით, გელით. მადლობა თქვენც ამ საინტერესო დისკუსიისთვის, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული ჭეშმარიტებებიც ესე დისკუსიებში იბადება. ნამდვილად. დიდი მადლობა, მადლობა თქვენ.